მოგესალმებით, ციფასუმაყურებლებო, ეს არის ახი გეიმფორია. მე ვარ ბექა და დღეს გვექნება unboxing-ი რულის Logitech G29. გეტყვით აქვე რომ ეს ამანათი შემთხვევით შევიძინე გაფუჭებულ მდგომარეობაში. შემთხვევით შევიძინე დაუკვირვებლობის გამო და მოხდა ისე რომ ჩავმივიდა ეს ამანათი გადახდილია თანხა ფიზიკურად უკან ვერ დავაბრუნებ. ამიტომ უნდა გავხსნა ნახო რა აქვს, როგორ აქვს, რა მდგომარეობაშია. ანუ რეალურად შესაძლებელია საერთოდ პრობლემა არ ქონდეს. ისე შესაძლებელია რომ უნიშნელო დეტალი იყოს, რაღაც გაფჭებული, რაღაც კონკრეტული პატარა დეტალი, ან საერთოდ კარჩი ისეთ მდგომარეობაში იყოს, რომ პირდაპირ უნდა გადააგდო. Ну, магас გავიგებთ ეტაპობრივად, მაგრამ ჯერ პირველ რიგში მოდი გავხსნათ და ნახოთ შიგნით რა არის. ჩვენი ყუთი. ვინც არიცით მეგობრებო, იცოდეთ დღეიდან რომ თუ ვინმე გამოწერას დააპირებ, ამ ნივთის წონა არის 8.5, ანუ 8 კილო ნახევარი. Ну, დაახლოებით 9 კილო ივარაუდეთ, სხვა რულეებს, ანუ 10 კილო მაქსიმუმ ივარაუდეთ, სხვა საჭეებს თუ შეიძლება. Ну, წონა რო იცოდეთ, ამის ეს არის. 5-ში 5 დევს, რა თქმა უნდა. უსაფრთხოების მიზნით. ოპა, გამოჩნდა ჩვენი ლურჯი 25. საინტერესოა ფასებს როდესაც გაიგებთ, მიხვდებით მერე. Ну, თქვენ გადაწყვეტავთ რეალურად, მიხვდებით რა, გიღებთ თუ არ გიღებთ. მსგავსი ტიპის ნივთის გამოწერა Amazon-დან ან eBay-დან. მე რა თქმა უნდა eBay-ზე აუქციონზე ვითამაშე და აუქციონზე მოვიდა. Ну, Amazon-დან მსგავსი ტიპის პრობლემიანები არ ჩამოვიდა. ჩამოვა ყველაზე ყოველში შეგიძლია მეგობრებო. აი ესე გამოიყურება ჩვენი არაჩვეულები რული, რომელიც მე უკვე მქონდა, რომელიც ვიცი რა წარმოადგენს, როგორიც არის და რა პრობლემები და რა ასე ვთქვათ, დადებითი მხარეები აქვს ამ ყველაფერს, მაგ გამოცდილება მაქვს. მაგრამ უბრალოდ აქ სხვა მუღამი აქვს, ანუ ჩემი შეცდომიდან როგორ შეიძლება გამოუძრე და მსგავსი ტიპის პრობლემა თუ შეგიქმნათ თქვენს, თქვენ შეგეძლოთ მსგავსი ასე ვთქვათ მეთოდით იხენზგვანდელოთ. Ну, ყველაფერი მოყვება, როგორც მე ამ სიმფლობელი კარგად ინახავდა ამ ყველაფერს. ხუთი ინსტრუქცია, ყველაფერი რა როგორ უნდა შეაერთო, სად უნდა შეაერთო. დაჟე ეს ბუკლეტიც კი მოყვება. ანუ სა რეკლამო ბუკლეტი, საჭე რომ ჩაჯდე და რაღაც ეთელი ამ ისინი აღვიდება ამ შპედლები. მაგარი განსხვავება მაგარია, როდესაც რული გაქვს, რული ჩატარებს მანქანას. აი არის ესესაცა. მე ახლა მასაც ვაკურდები, დაჟი გამონაყენების კი არ არის. აი პროსტა რას გულით ხომ ვიცი მეგობრებო? აი ცვეჩი გეუნებით რა. არ ვიცი რული, მაგრამ ამაზე ვიტყვი. ყველიც კი არა აქ ამ ანუ არაფერი გაწვენდილი, არაფერი ამ ჩალიჩე პირდადი რა ეს. ან იმან ვინც ეს გაყიდა, რაღაც სასწაულად იმოქმედა ამის გაწმენდაზე, ან რა ვიცი, გამოუყენებელია. დაჟე რო ვაკურდები, ნაკაწრებიც კი არა აქვს ამ პედლებს, არ ვიცი, ვერგეთ, ვერაფერს ვერგეთ. კაი, დროებით გადავდე ფაქ დავდებ ჩვენს სიტუაცია. პედლებს, ну ეს ყובה. ყების ბლოკი, რა თქმა უნდა, ამერიკული. ამ ეს პრობლემა არ არის. გადამყარს შევიძენთ და გავაკეთებთ. ну, რა შეიძლება. ეს ჩაოლებრივი არის და რა, ნახოთ, მუშაობს თუ არ მუშაობს. რა შეიძლება თვითონ რულს. ბიჭო, მე გადავიდი. ну ეს ჩაოლებრივია და თავიდან რაც უნდა იყოს ეგ არის. ცელოფანიც კი არა აქ ამძრალი. ქარხნული პრობლემა აქვს რამე. ну ნახეთ რა ხდება, დეფექტი აქ აი აქ. რაღაც პატარა დეფექტი, რომელიც სურათზეც კი იყო ასახული რა. ვიზუალურად ამას ეთქობა, რომ ახალებით არის. თვითონ საჭე. ნაკაწრებიან და მე გაცვეთილი ხომ უნდა იყოს.
არაფერი მარდაგვარი არ არის. აიბა, ხოც როგორ ხდება ხოლმე ზოგადად რეალობაში და რეალურ სამყაროში მეგობრო. ყველაფერი ასე გარედა ვიზუალურად იდეალურად ჩანს, არანაირი პრობლემა არ აქვს, მაგრამ სინამდვილეში როდესაც საქმე საქმეზე მიდგებოდა პროდუქციის გამოყენებას დავიებ, მიხვდები უკიდურესად საშინლად არის საქმე. ასე რომ მოდი, წინასწარ დახმები, არ გამოვიტანო წინასწარ ემოციებს, ნუ შევიქმნი რომ მართლა არაფერი არ ჭირს, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ მაინც ჭირს რაღაცა და შევაერთოთ კომპიუტერს და ვნახოთ რეალურად მუშაობს თუ არ მუშაობს. თუმცა დავარდ რომ აი ეს საერთებად შევაერთო დენიცყაროში USB დაკავშირებული მაქვს და USB როგორც დაუკავშირე სისტემაში ნახა რომ საჭე დაუკავშირდა და თავისივე პროგრამაში ამოვარდა როგორც პედლები ასევე საჭე პედლებს დაკავშირებულია. ეგრა დაგვჩენია რომ აი ეს შევაერთოთ დენიცყაროში და ნახოთ თუ დატრიალდება. თუ დატრიალდება ეს კარგის მანიშნებელია, მაგრამ თუ დატრიალდა ეგ იმას ამნიშნავს რომ ასე ვთქვათ ყველაფერი რიგზე არის და ჩაობათ მუშაობს რა. ნახოთ რა იქნება რა. საქართ ნერვიულო ცოტათი. წავით. დატრიალდა ბიჭო. მაგრამ ნახოთ რა იქნება. ჩაოლებრივ ატრიალებს. გასაგებია, ხო, პედლები ვნახოთ. გაზი მუშაობს, ტორმუზი მუშაობს, ცეპლენია მუშაობს. პირველ ეტაპი გავიარეთ, ყველაფერი რიგზე არის ამ ჩვენი განმოსახედიდან, ჩვენ ხელოსნები არაოთ რაღაც კომპიუტერ პროგრამაში გავუშვათ ამ რამე. პირველი განმოსახედიდან ყველაფერი მუშაობს იდეალურად, ეხლა დაგვჭა რომ თვითონ თამაში ჩავთოთ რბოლები და ვნახოთ ამ რბოლებში რა სიზავს, ანუ თუ ექნება რეაქცია რა. სო, თამაში ვარ მეგობრებო. ნუ ინტერნეტს არ დაუკავშირდა, მაგრამ ეგ პრობლემა არ არის. ეგ არც გვაინტერესებს ჩვენ. შევდივართ რასაზე, რული აი პროგრამაში ჩაოლებრივად ჩანს რომ ტრიალებს. და რა ვიცი, ძალიან ნერვიულობ რა. ის ტრიალებს. ვიდრე მეღადავებით მუშაობს ჩვეულებრივად. ტორმუზი. არ ვიცი. ძალიან მიხარია სასტავე, პროსტა მოდი, ჯერ ხო არ ვიცი რეალურად რა ხდება. ანუ აი მართლა არ ვიცი რა, ანუ შეიძლება რაღაც ისეთი დეტალია გაფჭებული, რაც რაღაც მეორე გამოჩდება, ან შეიძლება თამაშის დროს იცის გაჭედო ან რაღაცა ეგეთი, მაგრამ ვერთი ჩემო მუშაობს, ჩაოლებრივად მუშაობს. ნუ ეს იმიტომ არ მომაგრებული რომ ამაზე არ ისწება და შემდეგ დავაყენებ. რა ვიცი მეგობრებო, მუშაობს თო? არ ვიცი. სასიამოვნოდ გაოცებული ვარ, როლი ჩაოლებრივად მუშაობს, არანაირი პრობლემა არ აქვს. რავი, აი დავტესტე CarX Drift Online-ში და პლუს მაგას ვითამაშე Euro Tour Simulator 2. ანუ ეს ორი თამაში მაქვს ამ ეტაპზე, ვიწერ Forza Horizon 4-ს და იმაშიც დავტესტავ და რავი, ჩვეულებრივად მუშაობს, ანუ აი უყვევს რამე სიჩქარეში თავს, ტორმუზი, ცეპლენია, ყველაფერი მუშაობს ჩვეულებრივად რა. ეხა მართალია ვერ ვდრიფტავ ამით, იმიტომ რომ სეტინგები, პარამეტრები და ასე გასასწორებელია მანქანა სპეციალურად ამისთვის არის ასე წყობი და თელი ამბავი. და კარგად საჩარეჯ მომიწევს, იმიტომ რომ თვითონ ამ თამაშში CarX Drift-ში არ ვდრიფტავი არასდროს საჭეთი. Forza Horizon-ში ვდრიფტავ და Forza Horizon-ში ვიცი როგორც უნდა ავაწყო რა. მოკლედ რა ვიცი. ვიდეო კი გამოვიდა იდეაში ისეთი უნდა ყოფილიყო რომ ასე თქვათ რაღაც პრობლემა და ეს პრობლემა როგორ მოვაგვარით, მაგრამ ფაქტია რომ არანაირი პრობლემა არ არის მეგობრებო, რავი, უბრალოდ ყველაფერი რიგზეა. უბრალოდ unboxing-ი გამოგვივიდა საჭის და რა ძალიან მახარებს მეგობრებო. ამანათი თვითონ ნივთის ღირებულება შეადგენს 472 ლარს. ანუ ეს დოლარის ეკვივალენტი არის, გადმოყვანილია უკვე ისე $112 მივეცი, მაგრამ არ ვიცი ახლა ამ ვიდეოს როდის უყურებთ და კურსი რამდენზე არის. ლარში მივეცი 472 ლარი.
transportirea da, este așa cum am tăcut în tine, dar poate să nu știu noi vani egari, că tu ești vinit cam mult celălalt apidebs, an am rulis, an sua scăpăsi de pisul rulis, tu ești să zici nevasta de rosoro, an rulis să cam mult cert. Am scăpăsi de pisul rulis, unde ai vara udot, ma situat ora silare de, ora sorunul de la mine, transportirea bis cam an tankara, nu cam baje bis tankara, care bule bis tramet de procente mega vorbă, tu ești tankara, ați cadai. Metrianovași, ehla, e sa džegavom, deci odha sam do tormec, plus asot, mozda, teksumet, da, plus asot, silari, mi-e govorim. Da, hlobit, kam odis, roa silari, sad, kac, plus minus, ano, roa silari, tu e sa dže, am dulea zhirs, roa silari zhirbuleba, au, sam sa dže, am asut, uim, to ro, sag mod, kam sa dže, are, tu, tu e profesionalul, ar, ano, budrivit, am sa dže, ar, pire, tu, kibe sportsmeni, o, tu, კვადრირჩი არ ამერაი მე რბოლაში, მაგ შემთხვევაში ეს როლი სრულად დაგაკმაყოფილებ და სრულად ასე ვთქვათ, ისიამონებთ ამ საჭით. მოგეთ მეგობრებო, ეგ იყო სულ დაგიფშდებით ისეთი ბედნიერი ვარ ვარცი, რა ვიცი, ძალიან გამიხარდა რა ეს ჩამოვიდა საჭირო და ვიდგიდე მუშაობს იდეალურად, არანაირი პრობლემა არ აქვს და რა ვიცი, მე დიახ თქვენს გიხარდათ რომ დასაწყისი ასეთი გქონდა რომ უნდა გავაკეთოთ და დასასრულში უკვე ბედნიერები ვართ რომ არაფრის გაკეთება არ გვიწევს, ჯიგრულად მუშაობთ ჩვენი საჭე. Da, like, მეგობარო, ვიდეო აუცილებლად, დაწერე კომენტარი, რას ფიქრობ, ვარ თუ არა იღბლიანი და რა თქმა უნდა დამელოდე ამ საჭი ჩემოგთავაზებ სტრიმებს უკვე ავტომობილების სფეროდან. Ამბადროებით, კარგად იყავით.